მოეწონა მისი სილა, ის ჩემი სილაც იყო დედას ვიცავ რა ეს შემიძლია ვთქვა. დინარაძეზე გულისხმობ მუშტს. მუშტი არ იყო, სილა იყო მგონი, ხო? თუ მუშტი იყო. ოპოზიციას ვუხშებდი უფრო გაერთიანდნენ რა, მე მგონი მაინც რაღაც გვაკლია ისინი რა, მე ასე ვფიქრობ. ჯობია უფრო ხალხთან უფრო ახლოს იყვნენ და უფრო გაერთიანდნენ ერთი მიზნისთვის ვიბრძვით და მგონი რაღაც გვინდა რა მაინც, იმიტომ რომ ეთყობა კიდეც რა ხალხის რაოდენობა ცოტა. ალეკო ელისაშვილს თუ ხედავთ ხოლმე აქ? ალეკო ელისაშვილი ბოლოს არ თითქმის ყოველდღე აქ ვარ და ბოლოს არ მახსოვს რა. არ მინახავს. ალეკო ელისაშვილის TikTok-ს მინდა გამოვეხმაურო. ალეკო, გითხარი ერთი შენი გამოუსადეგარი ნიჭი. კი არ გეტყვით გაჩვენებთ. მაიცა პოლიტიკაში ხუმრობა ტაბუ დადებული თემა ნამდვილად არ არის. უბრალოდ ეხლა ამ წამს სახუმაროდ ნამდვილად არ აქვს საქმე. ჩემი მეგობრები ციხეში არიან. სხვისი მეგობრები ციხეში არიან. პოლიტპატიმრები გვყავს რუსეთისკენ მივექანებით კატასტროფული ტემპით და ამჟამად არანაირი სივრცე არ არის ხუმრობის პოლიტიკაში. არც TikTok-ზე მათ შორის უკაცრავად. რას უსმენთ? სამწლიანის როკია უკვე ამაზე ძმაო ამ სიმღერაზე, მაგრამ მაინც გეტყვი რა. ოლე, ოლა. ბატონ ალეკო ელისაშვილთან მექნება ერთი თხოვნა. თუ შეიძლება ნაკლებად მუშტიკრივი და რაღაც უაზრო საუბრები და მეტად შინაარსიანი პოლიტიკა აწარმოოს, ეს პრინციპში ეს კითხვა და შენიშვნა ყველა პოლიტიკოსთან მექნება, ოპოზიციასთან განსაკუთრებით, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია დებატები არ გვინახავს და საჭირო არის დებატები იმისთვის, რომ როგორც ჩვენ, ასევე საპირისპირო მხარემ დაინახოს, გაარჩიოს და მოერიოს პროპაგანდას. რა საკითხებზე ისურვებდი დებატების მოსმენას? ზოგადად ხედვები, პოლიტიკური ხედვები საქართველოს მომავლის შესახებ, ეკონომიკის შესახებ, გარე პოლიტიკის, საგარეო პოლიტიკის შესახებ, ანუ ყველაფერზე საჭირო არის დებატები, ჩემი აზრით, რომ ანუ უბრალოდ საპირისპირო მხარე არის პროპაგანდის ქვეშ და ამ პროპაგანდას ჩემი აზრით დებატების გარეშე ვერაფრით ვერ მოუგებთ, იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ამ ინფორმაციაზე მიუღებლობა ახასიათებს ოპოზიციის ამომრჩეველს ამჟამად. ჩემი ფავორიტი პოლიტიკოსი არ არის, მაგრამ როგორც ასეთი ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელიც არის ოპოზიციის მხარე, ჩემთვის მისაღებია, იმიტომ რომ ერთ ველზე ვიბრძვით, რასაც ქვია. და ვურჩევდი პოლიტიკოსებს მეტ გაერთიანებას, იმიტომ რომ თუ დავკარგეთ მარტო ერი არ დაკარგავს ამ ქვეყანას, ასევე პოლიტიკოსების და ამაზე უფრო ძვირფასი არც ერთი ქართველისთვის ალბათ არაფერია. ძალა ყოველთვის ერთობაშია. ერთს ერთი რაღაცა სჭირდება, რომ სამშობლო დავიხსნათ ამ მთავრობისგან, ესე იგი ისევ რუსულ რელსებზე არ შევსდგეთ. თუ არა ერი გაერთიანებულია, მაგრამ ამ ოპოზიციურ პოლიტიკოსებში ისეთ გაერთიანებას ვერ ვხედავ. ამიტომ მოუწოდებდი ელისაშვილსაც დათმონ თავიანთი ამბიციები, დათმონ ბრძოლა პირველობაზე. თუ ეს არ დაათმეს პოლიტიკოსებმა, ჩვენ ერთად დავკარგავთ ქვეყანას. არა მხოლოდ პირადად ალეკოს, არამედ ყველა ოპოზიციონერს და განსაკუთრებით ლიდერებს ვეწყოდი, რომ უფრო აქტიურად იყვნენ, უფრო ჩართულები ამ პროცესში და უფრო ლიდერის როლი რომ მოირგონ. აი, სულ აქედან მიგვაქვს ხოლმე მოსაზრებები პოლიტიკოსებთან, მეტი აქტიურობა მოთხოვნა, რაც თქვენც ახსენეთ. კონკრეტულად რაში შეიძლება ეს აქტივობა გამოიხატებოდეს? კონკრეტულად უნდა გამოიხატებოდეს აუცილებლად ქვეყნის შიგნით აქტიურობა. აი, ბოლო დროის ნიუსებს თუ გადავხედავთ, ხშირად ლიდერები დაფრინავენ ევროპაში. რომ იქ აკეთებენ შეხვედრებს, მიდის დისკუსიები, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ევროპაში ყველაფერი გვაქვს დაალაგებული, ანუ საგარეო საქმეებში პრობლემები არ გვაქვს. იმიტომ რომ გვაქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა დასავლეთისგან. პრობლემები გვაქვს აქ. აი ბატონი გიორგი ხუხაშვილი აკეთებს ძალიან სწორ და ადეკვატურ ანალიზს, როცა ის დღევანდელ ოპოზიციის ლიდერებს ადარებს მანქანის ძღოლს, რომელიც ზის უკანა სავარძლებზე და ელოდება, რომ ეს მანქანა დაიქოქოს და მიიყვანოს A პუნქტიდან B პუნქტამდე. ეს შეუძლებელია, როცა ძღოლი საჭეზე არწის. ამიტომ ჩვენმა ოპოზიციონერ ლიდერებმა დადგა დრო, რომ საჭეზე დასხდნენ და
ჩაუდგნენ სათავეში ამ პროტესტს, რომელიც ამდენი დღეა უწყვეტია. ისეთ რა, შეიძლება არა ვარ მართალი, მაგრამ აღარავისთან აღარა მაქვს კითხვა. ბოდიში. ეს პოლიტიკოსებს ეხება ყველას. პოლიტიკოსებს ეხება, რა თქმა უნდა, თორე აქ ერთმანეთთან აღარც კითხვები გვაქვს და პასუხებიც გვაქვს ერთმანეთისგან, რატომ ვართ აქ და პოლიტიკოსებთან არა. რა იგულისხმება ამაში, რომ კითხვები არ გაქვთ? ვერაფერს ვერ ვხედავთ მათგან, რაც ძალიან სამწუხარო. მე მესმის, რომ ხალხისგან არის მიუღებლობა, რომ მათი ჩამოშორების მიზეზი შეიძლება ეგეც არის, მაგრამ როდესაც ხარ პოლიტიკოსი, როდესაც გინდა ხმები, როცა ითხოვ ახალ არჩევნებს, რაღაცა უნდა დაგვანახონ და მე ამას სამწუხაროდ ვერ ვხედავ. თუმცა დიდი მეც ვიტოვებ, რომ ვცდები და რაღაცას აკეთებენ ისეც, რაც ჩვენ ჯერ არ ვიცით და გამორჩდება მაგათი ნამუშევარი.